გულთან ახლო არავინ არ მიიტანთ. მოკლედ, აი ესე დალაგდა ხელებს, ნუ აი კაპიცე ბატონო დავით. ამაზე მიდი მოალაგე ესე. ყულად დაჭილი ხახვი მოაყარე. და კიდე ცოტა ხანი მოცდა მოგიწევს. ა? მოცდა კი არა. მთლიანად ლოვაშიანად ჩავჭერ. მაიცა კაცო, ეგრე არ არის. ეს პური ხო იყო? ეს ხახვი ვანოს დაუნდობლად დაუჭრია. 12 თავი, არა. ეხლა ეს დავადოთ. და მერე ხდება აი ესეთი რაღაცა ბატონო დავით. მეცა ეს ამას ჩვენ ზემოდან დავაფარებთ ესე. აი ესე. ვანო დაუნდობელი. დაუნდობელი ვანო. ესე. ეხლა ესა 1-2 წუთი უნდა გაჩერდეს. იმიტომ რომ ეს ცხელი ხორცი ხოა. ამოაქვს ამ ხახვს. აი ხელი დადე, გათბა. ა? კაი. მოდი მაშინ ჩვენ ქართულ მწვაძე ისა რა ქვია?